ცხოვრობდნენ ესე იგი ასპანიძეები გვარად. ასპანიძეები ამ ოდაში იყო 12 რძალი. ოდაში ჩულები ეყოლათ ერთი აი კარები გავუღეს, გააღეს იქით დადგა, მეორე იქით დადგა, მესამე იქით, მეოთხე იქით და აქედანაც კიდევ სხვა ოდა არის. აქედან დატანებული ჰქონდათ მელანო, იქიდან ხმას გაცემდა. გოგოს შეშა დაგვაკლდა, პატარა და ცივა, და გამოუტანდა. მოდი საქმელი გავაკეთე, გავიდო და გამოვაკეთენ. ფურნი ავანთე, აქ ფურნიები სხვადასხვა რამიები. ისეთი კვირა არ გავარო, აქ ავტობუსი არ მოვიდეს. ან იტალიელი, ან თურქი, ან გერმანელი, ან რუსი, ყველა ერი მოდის აქ.